თბილისის საკრებულოსა და საქველმოქმედო კავშირ კეთილი ფონდის ინიციატივით ბავშვთა გასართობ ცენტრში მეორას სკოლა-ინტერნატის აღსაზრდელებისთვის საახალწლო საღამო მოეწყო. საკრებულოს წევრებმა ბავშვებს შობა ახალი წელი მიულოცეს და საჩუქრებიც გადასცეს. მიხარია აქ რომ ვარ და კმაყოფილი ვარ ყველაფრით. საჩუქრებითაც ვარ კმაყოფილი და სულ ყველაფრით. გილოცავთ დამდელ შობა ახალ წელს და იყავთ ბედნიერი ჩემ გახარებული. გეგმავთ, რომ მსგავსი ღონისძიებები სულ ყოველთვის მოვწყოთ და არ იყოს ეს შემოფარგლული მხოლოდ და მხოლოდ დღესასწაულებით და ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ჩართულობა მსგავს ბავშვებთან ურთიერთობაში. დღეს ხდება რეინტეგრაცია სოციალურ ჯგუფებს შორის, როდესაც სპეციალ შესაძლებლობების მქონე ბავშვები უწყობენ კონცერტს, უნარ შეზღუდულებს და ამ ჯგუფებს შორის ხდება თანამშრომლობა. ისეთი აქციები კვლავაც გაგრძელდება, კეთილი ფონდი მუდმივ იქნება კეთილი ათსაქმეების სადარაჯოზე. შალვა ნათელაშვილმა ლეიბორისტული პარტიის მანდატი თურქეთში მოღვაწე ნათია შარაშენიძეს გადასცა. ქალბატონი სტამბოლში ქართული კულტურის სახლს ხელმძღვანელობს, სადაც იქ მცხოვრებ ახალგაზრდებს ქართული.